მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობ ანა კანაპლევა. საქართველოს ოჯახური ძალადობის მსხვერპლის უფლებები და დაცვის მექანიზმი იზრდება. შესაბამისი ცვლილებები შესაძლოა შევიდეს საქართველოს კანონში ოჯახში ძალადობის აღკვეთის, ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვისა და დახმარების შესახებ. კანონპროექტი სტამბოლის კონვენციის გათვალისწინებით მომზადდა, რაც ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღკვეთას, ქალთა მიმართ ძალადობის სხვადასხვა ფორმებისა და ოჯახში ძალადობის კრიმინალიზაციას მოძალადეთა დასჯას გულისხმობს. ცვლილებების მიღების შემთხვევაში მსხვერპლი რჩება სახლში, იმ შემთხვევაშიც კი თუ უძრავი ქონების კანონიერი პატრონი მოძალადეა. დაზარალებულს ასევე აქვს უფლება შესაბამის სახელმწიფო ორგანოებს მიმართოს მიყენებული ზიანის ანაზღაურების მოთხოვნით და მიიღოს კომპენსაცია. ამ საკითხზე უფრო ვრცლად ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, წარმოგიდგენთ ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატს, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილეს, ქალბატონ ელისო ჩაფიძეს. ქალბატონ ელისო, მოგესალმებით. გამარჯობათ. ქალბატონი ელისოს ოპონენტი დღეს უმცირესობის წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა უარი თქვეს ამ დებატებში მონაწილეობაზე. მე კი შეგახსენებთ გადაცემის წესებს, ჩვენ სტუმარს ექნება მხოლოდ 25 წამი შესავალი და შემაჯამებელი სიტყვისთვის და 25 წამი კითხვებზე პასუხებისთვის. აქვე იმასაც გეტყვით, რომ დღეს ქალბატონი ელისო ტელეკომპანია რიონის ჟურნალისტების კითხვებს უპასუხებს. ქალბატონი ელისო, სანამ კითხვებზე გადავალთ, თავდაპირველად გთხოვთ შესავალი სიტყვით დავიწყოთ. გისმენთ. მივესალმები გაეროს ქალთა ფონდისა და ქალბატონ გუგული მაღრაძის ინიციატივას პარლამენტში ქალთა ძალადობის წინააღმდეგ საკმაოდ სერიოზული პაკეტის შემოტანასთან დაკავშირებით. ფიქრობ, ოჯახური ძალადობა საქართველოში არის სერიოზული პრობლემა და რაც უფრო მეტ დროს დაუთმობს ამ საკითხს როგორც საზოგადოება, ასევე პარლამენტი, მით უფრო სწრაფად შევძლებთ ჩვენ ძალადობის მინიმუმამდე დაყვანას. დიდი მადლობა. ახლა კითხვების დროა და პირველი კითხვა ასეთია. ჩვენ მიერ მოპოვებული სტატისტიკის მიხედვით, მსოფლიოში ყოველი მესამე ქალი ერთხელ მაინც ძალადობის მსხვერპლი ხდება. გაქვთ თუ არა მონაცემები, რა ვითარება ამ მხრივ საქართველოში და შემოთავაზებული კანონპროექტი შეცვლის თუ არა არსებულ სტატისტიკას? სამწუხაროდ, ქართული მენტალობიდან გამომდინარე, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ვისაუბროთ ზუსტ მონაცემებზე, თუ როგორია საქართველოში ქალთა წინააღმდეგ ოჯახური ძალადობა. თუმცა ვეჭვობ, რომ ეს არ იქნება იმეზე ნაკლები, რაც მსოფლიოშია, თუ უფრო დიდი რაოდენობით არა. ზოგადად, ძალადობა და არა მხოლოდ ქალთა მიმართ საკმაოდ გავრცელებულია საქართველოში და მე იმედი მაქვს, რომ ეს კანონპროექტი ამ თემასაც დაარეგულირებს, რომ საზოგადოება უკეთ უიცოდეს რეალურად რა მდგომარეობაა და ამ მხრივ სამოქალაქო აღზრდას ენიჭება უდიდესი მნიშვნელობა. მადლობა. შემდეგი კითხვა ასეთია. მოცემული კანონპროექტი რამდენად გააუმჯობესებს ვითარებას? ანუ ოჯახი რამდენად იქნება დაცული ძალადობისგან და რა სასჯელია გათვალისწინებული მოძალადესთვის? დიახ, მოძალადეებთან დაკავშირებით საკმაოდ სერიოზული სანქციებია, სხვათა შორის გუშინ განათლებისა და სპორტის გაერთიანებული კომიტეტესაც განვიხილეთ. ჩვენ ძალიან ბევრი თემა, თავად შინაგან საქმეთა სამინისტროც შემოდის ინიციატივით ოჯახური ძალადობის აღკვეთასთან დაკავშირებით. აქ მთავარია არა სანქციის ზომა, არამედ თავისთავად ის, რომ ასეთი ტიპის ქმედება ხდება დასჯადი. და გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ის, რომ ოჯახური ძალადობის მსხვერპლს ეძლევა უფლება მიიღოს კომპენსაცია და რაღაც გარკვეულ მორალური თავისი ზიანი დაიკმაყოფილოს სწორედ ამ კომპენსაციის მეშვეობით. ნელ-ნელა ქალები თავიანთ უფლებებს ეცნობიან, მაგრამ ამ მხრივ მაინც არის პრობლემები. შემოთავაზებული ცვლილებები ითვალისწინებს თუ არა ამ კუთხით საინფორმაციო კამპანიის ჩატარებას და რა როლი ენიჭება ამ მხრივ სახელმწიფოს? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ თავად საპარლამენტო დებატები ქალთა უფლებებსა და ძალადობასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან სერიოზული კუთხით იქნება წამოწეული, ხელს უწყობს სამოქალაქო განვითარების თვალსაზრისით მოსახლეობის ინფორმირებას, რომ მათ ქონდეთ ზუსტად ინფორმაცია, თუ რასაც ითვალისწინებს აღნიშნული კანონპროექტი. გარდა ამისა, დაგეგმილია სწორედ ძალიან ბევრი ღონისძიების ჩატარება, გასვლა რეგიონებში, შეხვედრა აქტიურ ქალბატონებთან იმისათვის, რომ ყველა ადამიანს მივაწოდოთ ინფორმაცია აღნიშნული სიახლეებისა და ცვლილებების შესახებ. და ტელეკომპანია რიონის ბოლო კითხვა, გენდერულ ძალადობას როგორც წესი ქალზე მამაკაცის ძალადობად განიხილავენ, თუმცა არსებობს შემთხვევები, როცა დაზარალებული მამაკაცია. ამ შემთხვევაში კანონი იცავს თუ არა ძალადობის მსხვერპლ მამაკაცს?
Tiah kanonis tanakhmad nebismieri ojakhuri zaladobis mskhverpli datsulia miuhedavat imisa es aris mamakats tu kalbatoni akats tsore chven unda gamovides khalisa da mamakatsis tanastsorobis printsipidan da zalyan mishnelovania madamianebs uchndebat shesadzlebloba sakhamtsiposagan da arasamtavrobo organizatsiebisagan moitkhovon satskhovreblit uzrunvelqopa rats unda dakmaqopildes da garkveuli finansuri kompensatsiats rats aseve მნიშვნელოვანია ძალადობის მსხვერპლი ადამიანებისათვის. დიდი მადლობა თქვენი პასუხებისთვის და ბოლოს გთხოვთ შეაჯამოთ ეს თემა. გისმენთ. Დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივაა და აქვე მინდა ერთ სიახლის შესახებ ვისაუბრო შემოდგომიდან, ასევე პირადად მე გეგმავ შევთავაზო საქართველოს პარლამენტს დედათა და ბავშვთა უფლებების დაცვის თვალსაზრისით კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს მინდობით აღზრდასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებას. ძალიან ხშირად ბავშვი ხვდება ოჯახში, როდესაც დედას აქვს ჩამორთმეული დახმარების უფლება სახელმწიფოს მხრიდან. გეგმავრო მარტო ხელა დედებისათვის გარკვეული კომპენსაციებისა და გარკვეული შეღავათების დაწესება მოვითხოვოთ. დიდი მადლობა ქალბატონ ელისო კიდევ ერთხელ იმისთვის რომ იყავით ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.